სწრაფად გავრცელდა მთიულეთს დანაბარები მეფისა. გაუდეხარნო მთიულნო, შვილნო ვითარცა მეხისა. გაუდეხარნო მთიულნო, შვილნო ვითარცა მეხისა. გადამიბუგეს ქალაქი, თქვენც გეღა დავღრიღონესა. ურჯულნო თარეში დგებენ, გულები დააღონესა. ურჯულნო თარეში დგებენ, გულები დააღონესა. რა მაისმინეს მთიულთა ერეკლეს დანაბარები. ჩაიცვეს ჯათვის ფერანგი, აგრიფეს შუბი ფარები. ჩაიცვეს ჯათვის ფერანგი, აგრიფეს შუბი ფარები. ლომისის კართან შაგრობდნენ, შასთხოვენ ქალთეფ შველასა. დაგლოცე დიდო ლომისაო და შაგვეციე ღველასა. დაგლოცე დიდო ლომისაო და შაგვეციე ღველასა. ვიცდებენ ხატის წინაშე, არავინ გადგეს შორადა. ვინც გასტეხ სამფიცს ვაჟკაცნო, დედამ შაირთო ცოლადა. ვინც გასტეხ სამფიცს ვაჟკაცნო, დედამ შაირთო ცოლადა. 300 გმირი ვაჟკაცი, არაგვის ჯალებს დაუკვა. მიდიან ძმათა საშველად, კრწანისის გზებზე გაუღვა. მიდიან ძმათა საშველად, კრწანისის გზებზე გაუღვა. ეკვეთნენ არაგველები, ხმლები იშიშლეს ლომებმა. ჯერ ვერ დაღალა მკლავები, ამდენმა ბრძოლა ომებმა. ჯერ ვერ დაღალა მკლავები, ამდენმა ბრძოლა ომებმა. ერთ კაცსა 10 ებრძოდა, ემატებოდა 10-ია. იბძვია მთიულთ შვილები, მაჯებში ცეცხლი ანთია. იბძვია მთიულთ შვილები, მაჯებში ცეცხლი ანთია. ომიდან გահგავთ ერეკლე, ხლებელნი გზას უგაფავენ. მისდევენ არაგველები და მტერს ფეხდაფეხ გაფავენ. მისდევენ არაგველები და მტერს ფეხდაფეხ გაფავენ. სად მიგყავთ მოხუცი მეფე, ნუ თუ დაღკარგე ღონია. მთიულნი ჩამა მივიდნენ, ახლა იწყება ომია. მათ გვერდით თუ არ ვიბრძოლე, ეგრე რის გაუგონია. ცხენი მოვარდა ხადაში, შუბით ფერჩია დაჭრილი. სისხლი აქვს მოსართავებზე, უნაგი რაჭრილ-ჩაჭრილი. სისხლი აქვს მოსართავებზე, უნაგი რაჭრილ-ჩაჭრილი. 300 ვაჟის დედაი, 300 შვილს ელის კარადა. 300 ვაჟი სამშობლოს, შამამტრევიკო ფარადა. 300 ვაჟი სამშობლოს, შამამტრევიკო ფარადა. ძეც მოხფარვიყო ქედობას, სხივები ძითლად დიოდა. იხუთებს დროშას მთიული, გულსისხლი ჩამასდიოდა. იხუთებს დროშას მთიული, გულსისხლი ჩამასდიოდა.